Google-ის tehnologiebis მომხმარებელთა ჯგუფი დაარსდა თბილისში. Შეხვედრა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მხარდაჭერით ჩატარდა. Google-ის შესაბამისი ცენტრი საქართველოში ამ დრომდე არ არსებობდა. Მის ფარგლებში მოხდება დაინტერესებული პროგრამისტებისა და ექსპერტების თანამშრომლობა, კვალიფიკაციის ამაღლება და ცოდნის გაზიარება სხვა ქვეყნის სპეციალისტებთან. Კონფერენციას ახალგაზრდა პროგრამისტები, ოლიმპიადაში გამარჯვებული მოსწავლეები და IT კომპანიების წარმომადგენლები დაესწრნენ. Ჩვენი მთავარი მიზანია საქართველოში ექსპორტზე ორიენტირებული პროგრამირების განვითარების მხარდაჭერა და კერძოდ დღეს დაფუძნდა საქართველოში Google-ის ტექნოლოგიების განვითარების საზოგადოება, რომელშიც გაერთიანდებიან პროგრამისტები, სტუდენტები IT სფეროში. Მთავარი მიზანი არის, რომ ხელი შეუწყოთ საქართველოდან გაუსვლელ ცოდნის ექსპორტს. Вот там цები დეველოპერებისთვისაც ძალიან კარგი საშუალება შედარებით გამოსული ადამიანებისგან მიიღონ ინფორმაცია და თვითონაც ენთუზიაზმი ჩაერთონ ამ საქმეში. Აი ეს ჯგუფი დაარსდა შეიქმნა 2 დღის წინ და რეგისტრირდა ოფიციალურად. Google-ი მომხმარებელს სთავაზობს პროგრამათა ფართე სპექტრს. ცდილობს განსაკუთრებულად დაინტერესოს ახალგაზრდა პროგრამისტები. ამიტომ სისტემატურად ავითარებს შესაძლებლობებს დეველოპერებისთვის. მათთვის ერთ-ერთი ასეთი ჯგუფი დღეს თბილისში შეიქმნა. Thank you.